Briefingის შემდეგ საარჩევნო ადმინისტრაციის შენობასთან გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლებმა და მათმა მხარდამჭერებმა მცირერიცხოვანი აქცია განმართეს. Ხელისუფლების ოპონენტების აზრით, შუა კვირაში არჩევნების დანიშვნა მიზან მიმართულად ხდება, რადგან სამუშაო დღეს ხალხი ვერ შეძლებს რაიონებში ჩასვლას. უცხოეთში მცხოვრებლები კი სამუშაო საათების გაცდენას. Ამ ბრალდებას დღეს პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა. Მთავრობის მეთაური ოპონენტებს ურჩევს არჩევნების მეორე ტურის თარიღთან დაკავშირებით ზედმეტი პოლიტიკური სპეკულაციებისგან თავი შეიკავო, რადგან თარიღს განსაზღვრავს კანონი და ამით ხელმძღვანელობს ხელისუფლებაც. Ideen werden auch noch gedacht, weil wir müssen wieder zum zentralen Sachenkommissar gehen. Was ist leider rassatzundat, weil er peiro gauwidet. Gold, mal wieder zum Dauer nach Hotmat, Mati realuri Sache. Romisini, Kiararian, Administrationschemzwan lebe. Ist nicht Arian, bitte nein, weil ich schon lebe. Mone, wir haben lesen, mal da kurz das Rolle bedacht, wo wir mit der Sorte Utrat mat. Wie Arian realuratisi. Amas ganzes Raus Kanoni, Amas ganzes Raus Schessabamissi. Gano zentralen Sachenkommissar Sachit da, Kasmefikrofunda, wir haben so ein Kanonit da, Zedmet Politik, Spekulation, Binangulatar, Sachiro.